Ոգե salmebit. Arseboben Morag bejent menebi, magra arseboben meore khazeli Morag bejent menebi. Es gansakultrebuli khalkhia svatsesoris ishiati da ert-ertimadgani dges khventan aris. Laša Jaiani qvaws ჯენტმენებო, თამაში და მადლობით ვიწ _ყებთ რა თქმა უნდა მასთან საუბარს, მადლობა რომ ჩვენთან ხარ ლაშა. გამარჯობა, მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. მხოლოდ შეამოვნებაა ჩვენთვის შენი და შენიერი, კაი ხალხის დაპატიჟება და აქ რაგბიზე საუბარი. აქ ჩვენ ვართ მყოლოდმ ხოლოდ რაგბიზე სასაუბროთ. არ გვაქვს შეზღუდები, არ გვეშინია იმის რომ ვიღაცა რაღაცას ძალიან ტექნიკურ დეტალებს ვერ გაიგებს. საუბრობთ თავისუფლად сустат тамошენსა ჯურება რომ რაგბი ადამიანმა გაიგოს უფრო კარგად მეგავიგო უფრო კარგად იმისთვის რომ თქვენ მეტი იყით და მეરે აქედან გავაგებინოთ ხვასაც რომ უფრო საინტერესო გახდეს რაგბის ყურება ადამიანისთვის ამიტომ შეიძლება რაღაც დეტალები შეგეკითხო განსაკუთრებით მეორე თამაში მეორე ხაზელის თამაში მაინტერესებს ძალიან და მაგამდენ ნელა მივიდეთ მაგრამ დავიწყოთ ჯერ უფრო პატარა ასაკიდან ესე იგი შენ როგორც ვიცი ინგლისში წახვედი 14-ის თუ 15-ის, ხო? 16-ის ვიყავით პირველად რო წავედი სტიპენდით ერთ-ერთ არაგბოსკოლაში, ვითგიფტ სკოლაში. არაგბოსკოლას. და ძალიან კაი მოგონებები მაქვს მე იმ დროიდან შემოρχენილი აა აი убрал тайца анмартивадроу охсна харипотери ვისაცა აქ ნანახი აი მან სასკოლო სისტემა ნუ რა თქმა უნდა ჯადოქრობის გარაშე რაც არის აი დაახლოებით იგივე სტილის იყო ეს სკოლა და ძირითადად აუ რა გულით მითხარი რა აი ახლავე ავხსნი ესე იგი სკოლა იყო ძირითადად ძალიან ძველ ძველებურ სტილში გაკეთებული ანუ თვითონ არქიტექტურა ინფრასტრუქტურა ყველაფერი ძველებურ სტილში იყო რადგან სკოლა დაარსდა თუ არ ვცდები მე-16 საუკუნეში ამ და აი მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი რაც არის ჰარი პოტერში, მაგალითად ის სხვადასხვა გუნდებში როარენ, ანუ არის რაღაც გრინდორიის, სლიდერინის, ჰარი პოტერის არმაკ მომდენანი, მაგრამ აი ეგრე გქონდა ჩვენც, მაგალითად რაღაც დღეებში როცა თავისუფლები ვიყავით, სხვადასხვა სახელებში და ასე ხო. და აი სპორტული შეჯიბრებები იყო და კიდევ სხვა სხვა თემატიკაზეც იყო შეჯიბრებები. э, да, там самсахлепში როგორ ნაწილდებოდა. რა, უბრალო, აი, არ ვიცი, რანაირი პრინციპი იყო, მე მგონი უბრალოდ ნაწილდებოდა, რაღაც არანაირი შერჩევის პრინციპი არ იყო არაფერი. ეს პირადად მე ვიყავ ეს სახლ ჩვენს ახლაც ერქვა ჯურები, თორცები, ცითე ჩვენიფერ იყო, ცითელი. და ну, სხვა კიდე 6 ისეთი. ცითელი ჯურები კი არი არის, რა შემთის რაღაცა განსხვავებული რაღაცაა, ხო, არა, რა, რა, ხო, და ეტყობა შეიძლება მაგით მოს ჩამსვეს, ну, შეიძლება რაღაც პატარ პრინციპი იყოს. და აი მაგალითად მაგ ერთი ასპექტით, ესე იგი, როგორც ვთქვით, არქიტექტურით და ნუ ყველა ერთად ბრიტანელები არიან იმ სკოლაში და ნუ იგაქცენტი და კცევის მანერა და და პიჯაკები. ეგ ეგეც ერთი იყო, ესე იგი, галстуკი, პიჯაკი და ისო ეგრედადიო და ყველა სკოლაში არ ქონდა მნიშვნელობა მასშტაბელი, მასწავლე ასაქს. და ასე შემდეგ. და რა დავსტავობდი? ა ისი მე რადგან დაფინანსება დაფინანსებით ჩავედი იქ, ჩემთვის იყო სპეციფიური კურსი გამაყფილი, რომელიც ეხებოდა უფრო სპორტულ მხარეს, ანუ ეს იყო სპორტული მედიცინა, სპორტული მენეჯმენტი, რაღაცა პატარ-პატარა ანუ ეკონომიკის თემა, აი სპორტთან დაკავშირებული რაც იყო ყველანაირი თემა. მე შემდეგ მინდოდა რაღაცა ცალკე კლასების დამატებაც მაგალითად, ანუ ისტორია მაინტერესებს მე და ყოველთვის იყო აი სკოლაში საუბდი, история ყოველთვის მიყვარდა და ну როвтхове იქ უკვე ცოტა დაგვიანებული იყო, ეგრე არ გამოდიოდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ის სწორნა რაც მე ვიყე, ძალიან გამომადგა შემდეგ უნივერსიტეტში და ახლოვებით იგივე საგნებს გავაგრძელე, თავი. ისტორია რა მე კონკრეტული ეპოქა გაინტერესებს თუ მე უფრო მიყვარს აი შუა საუკუნეების ისტორია, ნუ რა თქმა უნდა საქართველოს ისტორია ძალიან მიყვარს და მიყვარს დასავლეთ ევროპის ისტორიაც ასევე შუა საუკუნეების. მაგრამ სხვა სხვა ეპოქებიც там не уварсай аа მაგალითად მეორე سوفლიო მის პერიოდი მაინტერესებს ძალიან საინტერესოა და ну რა თქმა უნდა სხვადასხვა დროებსა დროებითს მაინტერესებს მარცერთადად მაინც აი შუასაუკუნეები და უბრალოდ ერთсад შეგაკითხები მაгазиდან რაი რითი გიზიდა შუასაუკუნეები бауше ваше ხა ძალიან მიყვარდა რაღაც استراتეგიული თამაში მეც მიყვარდა და მე მესმის მე მესმის მაケდან გადასვლა იყო ალბათ მაგან გამოვლენა რაღაცა ჩემში ეს ინტერესი შენ აქედან ამ სკოლიდან მე მე მოვხვდი ექსეტერის უნივერსიტეტში ეს ექსეტერის უნივერსიტეტი გუნდ ექსეტერთან rame კავშირში არის. კავშირში არის. ან ფაქტობრივად თლიანი სისტემა რაც ექსეტერსია, ანუ ექსეტერჩიფში გადმოტანილი იყო უნივერსიტეტის სისტემაში. ეს ικნებოდა ბიზმომზადება, რაგბის ვარჯიშები, გუნდის შერჩება, ყველაფერი. ძალიან ბევრი ჩვენი მოთამაშე მეც მათ შორის ერთ პერიოდი ვარჯიშობდა იქ ექსეტერჩიფის აკადემიას აკადემიაში. აკადემიის ბიჯებთან ერთად და ზოგიერთ პროექტთან ერთადაც, მაგრამ ძალიან მოკლехаნს, ანუ ესეთი დიდხნიანი პროცესი ეს არისო. ა და ძირითა იმ წვრნელები ვინც იყვნენ, ეგენიც უ ანეგზეტერჩივის ძველი მოთამაშეები იყვნენ, ან თანეგზეტერში იმ წვრნელები იყვნენ, თან უნივერსიტეტში გასაგებია. საერთოდ ეგზეტერჩივის ძალიან კაი სისტემაა აქ იქ მოწყობილი, რადგან თელი ფაქტურად თელი რეგიონის მონოპოლიაა გაკეთებული. ანუ გუნდებად მათ კავშირები ქონდათ პრემიერშიპის ქვედა ლიგაშიც გუნდებთან, ნაციონალერში, ნაციონალურში. ყველა დონეზე ფაქტურად ყავთ მარათან დაკავშირებული გუნდები სადაც შეუძლიათ მოთამაშეები წამოიყვანონ კიდეც და მოთამაშებ გაუშვან კიდეც ძალიან კარგად აქვთ ეს სისტემა ეს ზოგადად ინგლისშია ასე თუ ამაიც და მაიც ეგზეთერში იყო ესე ინგლის ზოგადად ინგლისში ამასე იმიტომ რომ სხვა უნივერსიტეტებიც ეს კი მაგალითად ლაფბრაი ყო ლესტერთან დაკავშირებული ა ბასტი იყო ბასთან დაკავშირებული ა ნოთინგემ ნოთინგემთანაც ამ თასე შემდეგ მაგრამ ეგზეთერს ხონდა ეს ძალიან კარგ დონეზე გაკეთებული ანცხობთან შედარებით უკეთესად. ხო მაშინ ეს მით უმეტეს შენ თუ ეს სპეციალობა ისწავლებ, კიდე უფრო საინტერესოა იყოს როგორ ააწყես ეს ჩენტვის ეს რა? ну მე ماينცტაინის მაგ სპეციალობა შევიღე, მე უფრო медициნაში გადავედი, მაგრამ ა ძალიან საინტერესოა, უполоოდ მე ვფიქრობ ა მოთა აი ეს ფნელების გაშובה, მოთამაშეების გაშובה, ანუ ცდილობდნენ ა იმ იქავრგუნდებს განუთარებაში ეხმარებოდნენ რადგან თვითონაც ეგზეთერის ისტორიულად ეგეთი გუნდი იყო რომ დაბალი ლიგებიდან ამოვიდა კაი სისტემა შექმნეს და ახლა დღესდღეობით ინგლისში და ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია და ხუებსაც ცდილობენ რომ აი ეს სისტემა ააჩვენონ, მიეხმარონ და ამავდროულად, რა თქმა უნდა, რაღაცის წაღებაც უნდა. ეს იქნება მოთამაშე ნიჭიერი მოთამაშის სახით, აი ესეთი კლუბი, სადაც შეუძლიათ რომ თავის მოთამაშეებსაც სათამაშოდ როარ ეძლევათ გაуშვენ და ამას შემდეგ. ჩვენ ახლა ახალგაზრდები გიყურებენ ნორჩები და მაცხორებაში ხშირად დგება ეს. ხშირად თუ არა ყოველ შემთხვევაში ერთაც მომენტში სიმწავით უფレスმინდო და სიხშირით დგება ეს მომენტ ეს sakithi, სწავლა და სპორტი. შენ მოახერხე ის რომ ისწავლე უნივერსიტეტში, დამთავრე უნივერსიტეტი ხო ასეა? და პლუს ამას იყავი 20 წლამდე ნაკრების წევრი და ხარ ეროვნული ნაკრების წევრი. აი ამის შეთავსების რამე რეცეპტი ხომ არ აქვს? si martle githat englishi ძალიან patytsamen da quradgebas aktsionen universitet'shta da skol'ebsht's tavish sportsmenebs. iminto rom es ert-ert'i mat'vis samarketo kherkhia rom uprometi bavshim moiqvanon tavish universitet'shi. ami akedan gamomdinare me skol'as da universitet'it's ძალიან mekhmareboda qvelanairad rom me chem sportshi zarmatebas mimagtsia im period'shi. ეს იქნებოდა ინდივიდუალურად, ესე იგი ლექტორებთან ლექციების, მე რაგაცა დროების არჩევა და მათთან საუბარიან რაღაცების განხილვა, ჩემი გამოცდილების გადატანა. მე ძირითადად ან 20 წლამდე სოფლიო ჩემპიონატის გამო ჩემი გამოცდებს ემთხეოდა ეს ჩემპიონატი და სულ მიწევდა გამოცდების გადატანა. და סופლიוס მერე ჩაბარება და ამაშიც ძალიან ამაში შეღავათს ძალიან დიდ შეღავათს მიკეთებდნენ. ყველანაირი ინფორმაციას მიგზავნიდნენ ასჭirdებოდათ და აი ჩემი აზრით ეგ ეგ არის თავარი ეხა ადამიანს უბრალოდ სპორტსმენს თუ არ ეხმარება თავისი ინსტიტუცია ძალიან გაუჭirdება რომ სწავლა და ან სპორტი შეათავსოს ერთმანეთთან. მაგრამ უყურე ეხლა რა ხდება ესიკიდან აქეთ, უნივერსიტეტიდან აქეთ. ახლა აქედან იქითაც შეხედათ. აი რეცეპტი იმის რომ ადამიანმა ადამიანი მიხდეს ორივეს მნიშვნელობას თავის ცხოვრებაში და არ თქვა რომ აი მე მაინც სპორტმენი ვხდები და ეხლა ეს პროც თუ ხა მეური შექვედრია ეხლა გასაკვირი ხო არ არის ჩვენთვის არ ჩემთვის რომ ასეთი ადამიანები ბევრია ჩვენს გარშემო ეს მძ tarihi პიკრია იმიტომ რომ აგრეთუგიან წინ და ხდება ძალიან აი როგორ ძალიან მძ tarihi პიკრია ჯერ ეს ერთი იმიტომ რომ განსაკუთრებით ხე სპორტი ტრამულია და რაგბი როგორი ტრამულია ყველა მიცის. ა უბრალოდ არ მინდა ყველა ღმერთმა ყველა დაიფაროს, მაგრამ რა თქმა საერიოზული ისეთი ტრამა რო მოუვიდეს ადამიანს და შემდეგ ვერ შეძლოს რაგბის გაკვეთება, ან იმ დონეზე ვერ შეძლოს რომ ეს გახდეს მისი პროფესია. ა შემდეგ უბრალოდ ძალიან გაუჭირდება, იმიტომ რომ დარჩება ჰაერზე, ანუ არც განათლება არ ექნება მიღებული. და პლუს ის არაგბო კარიერაც ან ახეურა ჩემგარი იქნება ან საერთოდ აღარ შევუმდგარი, დიახ. მაგიტომ მნიშვნელოვანია რომ რაღაცა უკან დასახევი ანუ აი Plan B-ს რასაც ეძახიან, ეგეც კონდეს ადამიანს და მაგიტომ ვფიქრობ, ჩემთვის ეგ ფუნქციაა, ხონდა ოც განანთლებ, ну განანთლება ჯერ შეთ უნდა გინდოდეს ადამიანს ესე ზოგადად. განვითარება ეს რაგშიც დაგეხმარება, სპორტშიც დაგეხმარება და ზოგადად ცხოვრებაშიც. а мара болоста болосах а ragazzo romomtariqo kho kidav ert kholomtma qola daiparos ragazzo ukan dasakhevi gegma kho unda mkonoda unda es iqo am qolapris mizese am ekseteris universitetidan shen uke tsakhvedi vospshi kho memgoni shen sapati vsegot chavitsi matlо no reaktsiya paramdenat patitsema ekh am chatsmar ise na ubravt es konda da chavitsi a завედი в оспში, რომელშიც ცოტახანს იყავი. ერთი რომ მაინტერესებს, ატომიყავი ცოტახანს. და მეორე მაინტერესებს, საერთოდ ქართულმა მოთამაშებმა რატომ ვერ მოიგიდეს ფეხი ინგლისში? აა, კარგი, ესე იგი, დაივიწებ თავიდან, ესე იგი, 8-ის ჩემპიონატის მე რა automation cups-راسadze-ta, magis mere tsavadi vospshi. a, esigi mag dros ukve mero chavdis shu assezone iqo da nu ekha waspshi mogekhsanbat, premiershipis nu ert-erti kargi gundi iqo, sharshan magis tsina sezonch'i memgon ai covid-i damteli areulobebi ro iqo. tu artsdebi finalshi gavinden, maram damarsmne. sqvatashovish magasats tavisi istoriya akro, ert mobich'ma covid-i sheitana gundi da ro amo tamashe daaq'dat magis gamot. tu egarvis istoriya ოხო, ნუ მეც პატროში შეიძლება იტანა ეგ არ ვიცი. რა არიცი? ვიცი, მაგრამ არ გეთქვი? არ არის ისა დააბაზებელია, კარარე, ვიცი მაგრამ. არა, ეხა რას ვიცავ? ვარი არც მახსოვს, მე მგონი ანტონი არქა. აა ხო და ნუ უმაღლესი დონის მოთამაშეები, თან მაკედონი ხა პირველი იმ ჩავდიოდი რო დიდი გამოცდილება უნდა მიმეღო, რადგან მაგ დროს თამაშობდნენ ჯოლონ ჯბრეი. а инглисских накрабис меоре хазер вил роланси уэльсис накрабис меоре хазер а ასევე იყო ერთი ჯეიმს გასკილი რომელიც შეიძლება ბერმა არიცის მაგრამ ძალიან გამოצდილი მოთამაშე იყო თუ ასე პრემიერშიპში 200-ს თამაშამდე ჩატარებული მე მგონი ინგლისის საქსონებში აქ ნათამაშებია ის ბენაკრები ხო ბენაკრები რაც იყო არ ხੁੰდა არც ერთი ეურო მე მგონი ეროვნуси არ ვიცი შეიძლება თუ ექნებოდა ძალიან ცოტა 1 2 მაგრამ а ну э-э ико туарцები 19-ში თუ 20-ი წლის ასაკში સેલ્સຈარჯში რომ თამაშობდა, машина უკვე არ არის, და ნუ, და ძალიან სერიოზული იყო. და ასევე ის ხვები, ვინც იყვნენ, ასევე პრემიერშიპში გამოსთილი მოთამაშეები, ერთი ბიჭი ნორტჰემპტონიდან იყო, მეორე ბათიდან. აა, ხო, და ну, реалудатა ხა კონკურენციაში მე გაპირდა პირდაპირ თქვი, რომ ძალიან თული იყოს, გამიჭირდა ბარა. პლუს ის რომ უკვე ვიღაცა დამკვიდრებულია, მე მეკრთულია ახლა მწვნელს აზრი შეაცვლევინო და მე, ანუ, რა თქმა უნდა, ახლა ამასთან პრობლემა მქონდა და მინდოდა განვიხილავა რომ მე ჯობდა აგიტვის, მაგრამ იმ პერიოდში სამ სამწუხაროდ არც ალი გააღარ იყო Covid-ის გამო. არც ჩემპიონი, ანუ, აი, მაშინ ერქვა, anglo-welsh კაფ იყო ეს იყო. ხო, სადაც უფრო ესეც სადაც აი ახალ გასა ხო მე машин ხო აკადემი მოთამაშე ვიყავ ვიყავ 21 წлис და აი მაგის თუ მაგით მაიმედებდნენ რომ ლაშ ყველაფერი კაია, ვარჯიშები კარგად მიდის, ეხლა ნუ ესე შანსი ვერ მოゲცება, მაგრამ აი დაიწება ეს ჩემპიონატები და მანდ სული თამაშებ და მანდ შენ შეგიძლია რომ დაამტკიცო შენი თავი. და ნუ სამწუხაროდ კოვიდის გამო არც ერთი ეს ჩემპიონატი არ ჩატარდა ალიგაშიც თუ რაღაც ერთი თამაში ქონდა ლონდონაერში წინა ამბები ასე დასგავიმარჯვოთ, მაგრამ ნუ არაფერი არ ჩატარებულა. შემდეგ სამწუხაროდ მივიღე ძალიან სერიოზული ტრავმა, გავიწყვიტე კერტის მყესი. აა და ნუ მაგის მე ისე შევაფқоbinეს, რომ გუნში აღარ ჩებოდი, ნუ იქ რაღაცა მიზეზები იყო, კოვიდის პერიოდი იყო, იქ ფული უნდა დაეზogad, პლუს ეხა მაგარი გამოცდილ მოთამაშები ყავდათ, ჩემ პოზიციაზე შემდეგ მე მგონი ელიოტის თუკიც ჯამოიყვანეს ეგეც ერთი кай გამოცდილ მეორე ხაზელია. და ნუ ესე მითხრეს რომ მოკლედ და გავწყვეტო თუ სამწუხაროდო შენთან კონტრაქტიო. აა ნუ რა თქმა უნდა ხა ყველასთვის ეს ყველა მოთამაშისთვის გულ დასაცვეტია, მაგრამ აა ნუ ეგ არაფერია ეს სპორტია და სპორტის ნაწილია, ჩვეულებრივი ამბავია და ალბათ ეხლა რომ ვიფიქرتები, მე სხვა ვარიანტიც მქონდა ვოსფსთან ერთად, რომელიც იყო პროდეორში. და აი ეხლა რომ ვიფიქرتები, ალბათ იმ ვარიანტის აღება ჯობდა, იმიტომ რომ იქ ვიცოდი რომ უკვე მშნელსაც ნათქვამი მქონდა რეგულარული სათამაშო შეძრომ მიქნებოდა მაგრამ ეხა ამგად მოსახედან დღევანდელი გადმოსახედან მაგისტკმა მარტივია რადგან ალბათ 99% ეგეთი შანსი რომ მიეცეს რომ უოსპში წავიდეს მაქს შანსსა ერთად აბარა აბარა მაგრამ ნუ ეგეც შეიძლება გაკვეთილია რომ მომად სწორადოდ რაღაც როლი ითამაშა შემდეგ წლებში უკვე გავიგე აი ხა მეორე ნაწილი რატომ ვერი კიდევენ ფეხს კარტველები ინგლისში და აქვე მაში პატარა ქვეнаცილიც მივაყოლოთ, რატომ არੁੰდათ ინგლისი, იმდრო აი აქვეინ სკოლია ძირთადად საფრანგეთში ურჩევნია. ა ალბათ ერთ-ერთი ფაქტორი იქნება თამაშის სტილი, ანუ საფრანგეთში თამაშობენ rodeos-ში და top 14-ში უფრო ზალის მეერაკებს, რაც ალბათ ქართულს უფრო შეესაბამება, ანუ ინგლის საფრანგეთში დიდი ნიშნულობის, დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ მოლს, შერკინებას, დაჯახებას რაც ალბათ ქართოს კიდევ ერთხელ უფრო ერგება, ინგლისში არის უფრო გახსნილი თამაში, სწრაფი თამაში, მეტი ტემპია. ა მე პირადად ინგლისური რაგი უფრო მომწონს, იმიტომ რომ ჩემი აზრით უფრო ლამაზია, მაგრამ ქართელისთვის ალბათ საფრანგეთი უფრო კომფორტულია. საფრანგეთი ახლავე ქართველებს კაი რეპუტაცია აქვთ, კაი სახელი ეგეც რა თქმა უნდა მოქმედებს. და albat ekh ai ekhats rom shevkhedot realurat kho ro shevkhedot saprangetshi saragbo sistemas da ramdgomareobats ari da inglis nebismiar getqut ro saprangetshi jobia jeres ertj jobia klubebis raodenobit იმ კლუბების ანუ იმ შემოსავლית რაც შეიძლება რომ მოתამაშემ გააკეთოს. აგერ ინგლისურად ზევხვედოთ ხედა ძალიან სამწუხაროა ეს ერთ-ერთი გუნდი ფოსფია თუნდაც სამი გუნდი გაბანკროტდა უცებ უცებ გაბანკროტდა და ნუ ეს ძალიან სამწუხაროა და ბევრი ეხა ამბობსა ბევრი ინგლისელი ვისთანაც მაქვს შეხება ისინიც კი ცდილობენ რომ ინგლისიდან საფრანგეთში წავიდნენ რადგან ინგლისი უბრალოდ ფიზიკურად ამდენი კლუბი აღარ არის რომ ამდენი მოთამაშე დაიტიოს ან ხელბასი გადაუხადოს ნორმალურად აი ეს ეს მიზეზებია მე ვფიქრობ ძირითადად რატომაც შეიძლება ქართულს ერთჯინოს საფრანგეთში წასვლა ვიდრე ინგლისში გასაგები ხო გასაგებია ყველა არგუმენტი აბსოლუტურად გასაგებია ეს აგებია ხა სადაც ახალზელანდიელები ერონუნაკრებს Oblx-ს ამბობენ უარს და საფრანგეთში მიდიან. იქ გასაგებია რომ ესე იგი რაღაცეით რაღაცა მიმზიდველი infrangul rugby-ში არის, ისევე შეიძლება ჩვენებისთვისაც იყოს, რა მითუმეტეს ჩვენ არა გვაქვს შეგვიძლია თავისუფლად ვიتماშოთ ნაკრებში. ახალზელანდიელებს ეგ უკვე დაკეთი და და აი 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 რაღაც ახსენეთ, კიდე ერთ მიზეს ვიტყვი. ინგლისში მე მგონი ეხლა ბოლო 1-2 წელი არა შეცვალეს ეს, მაგრამ ам უცხოელ მოתამაშეს არ ქონდა უფლება תאמושש თუ ნაკრებში 3kp არ ქონდა მაგან მეピრადათ მაგრაშემიშალა ხელი იმიტომ რომ ადრე მქონია შესაძლებობა რომ ინგლის პროფესიონალ მოתამაშე მაგრამ მაგის გამრადგან ეროვნულ ნაკრებში არ მქონდა ნათამაშები მაგის გამო ვერ წავედი ერთად აი ეგ კიდევ ერთ-ერთი ძალიან დიდი მიზეზია რატომაც უცხოელი ანუ ქართველი შეიძლება ვერ წავიდეს ინგლის სათამაშო direght. ფიქრობ, დაგისვა ეს შეკitva და შევყვეთ ამ დინებასაცინა უნდა გოთ თუ არა. აი ეს დამოკიდებულება ინგლისელების ცოტა კონსერვატიული, ცოტა მეტ ვერ მავარქმე, მას ცოტა 엘იტისტური, რომ აი ჩვენავართ და ჩვენი ნაბადი. რაღაცნაირ. ეს ზოგადად რაგბი, იმიტომ რომ ისინი ხო არიან ბრიტანელები ამის სათავეშია, რა, რაგბი სათავეში. ეს იგი რაგბი 15 კაცად და 13 კაცად ხო ისეთ როგორიც და იყო ხო? ანუ თავი ესე იგი საერთოდ რაგბი ინგლისში 엘იტურ სპორტად ითვლება. ანუ ყველაზე კაი რაგბო სკოლები არის კერძო სკოლები. ა და ამაზე დიდი აი მაგალითად მაროიტოჯი და ელისკენჯი არ არიან ამ ამ სისტემიდან წარმოთლები არიან საჯარო სკოლებიდან და მაგაზე სულ მიდის ლაპარაკი რომ აი უფრო მეტი ყურადღება უნდა მიექცეს საჯარო სკოლას. არ შეიძლება მარტო ა ესე იგი ეხლა რო 20 წლამდე ნაკლებმა ინგლის მოუგო ინგლისი იმიტომ ატყდა ეს აჟოტაჟირობ აემ კერძო სკოლებიდან წამოყვანილ ბიჭებსო, აი რა შედეგი მოაქვს, :, და საქართველოს ჭაგს. მე ვერ მივხვდი ეს რა კონტექსტი ჰქონდა თურმე რაში არის. ეგ არის კერძო სკოლებს სექციოთა ბევრად უფრო მეტი ყურატება, თუნდაც უნივერსიტეტებიდან ბიჭები, ვინც აყარტა აყავთ რაგბის ათამაშოს, ძირითადად მოდიან კერძო სკოლებიდან, ასევე ნაკრებებში, კლუბებში, აკადემიებში და ასე შემდეგ. აм ეგ ერთი ეს ხო რაგბი იყო 엘იტისტური სპორტი. შემდეგ თვითონ რაგბში ესეთი რაღაც მოხდა რომ ძირითადად ვინც თამაშობდნენ, ხო, ეს 엘იტები. შრომელები იყვნენ და შაბათს და ღირს თამაშებს გამბები რო იყო, ხო, მე ხომ 13 000 გასაგები. უბრალოდ ანუ თანმუშაობდნენ და თან თამაშუნდოდათ. ამ დღესაც კი ტრადიცია არის რომ აი უნივერსიტეტის და სკოლა თამაშობს ჩვენ 4-ში შაბათობით ატარებდით. ეგრე იყო ადრეც. და რა თქმა უნდა ამ ხალხમત ხარ ჩვენ ხრობაც არ შეგვიძლია მუშაობთ ფიზიკურად და შაბათკويეს გადავიტანოთ და ეგრე მოხდა 13 კაცს და 15 კაცს გაቆფა და 15 კაცში шерჩა ეს ელიტის ხალხი რომელიც, ну, ეს თავის მსოფხედველობიდან გამომდინარე, ესე ხედავს ყველაფერს. მაგიტომ არის შეмянს ესეთი კონსერვატიული. და რომ შევადაროთ, ანუ აი ეს 13 კაცს გუნდები, ძირითადად აი გუნდები რაც არის ეგენი ჭრილობში თამაშობენ, რომელიც უფრო ინდუსტრიული, ინდუსტრიული რეგიონია და ქარხნები და რაღაცებია ის იყო, კი? და სამხრეთში თამაშობენ 15 კაცს, რომელიც უფრო დედარი რეგიონები იყო. აი მე ვფიქრობ, მაკენან გამომდინარეც, აი მაგასაც რაღაცა წვრილი მიუძღვის ამ ყელაფშთან, რაც დღეს შევედავ. რაც მე რე საბოლოო ჯამში მთლიანად თამაშ აზიანებს, იმიტომ რომ ვის ინი სათავეში არიან ამ ამ სპორტში. აზიანებს, აი მე მაგალითად ეხა ფეგბურში რა თქმა უნდა, ბევრი კორუფცია და ეს არ მომწონს, მაგრამ ძალიან მომწონს მათი მიდგომა, აი ამ ამ მომავალე ქვეყნების მიმართ, რომ ამ პატარა ქვეყნებსაც, რომლებიც შეიძლება არ არიან საფეგბურის ქვეყნები, ეძლევა შანსი სირომ ავიდნენ ზედა ლიგებში და ითამაშონ და აი ეს ჩემპიონატს საქართველოსთვის ეგ ძალიან კარგია და ძალიან კარგი შედექს იღებს ჯერჯერობით. ხო და რაკშიც ნუ თუ მოხერხდება ეს რა იქნება. აი კიდე ცალკე sakithiam 12 გუნდა იმას როქმნიან რაღაცას რო გადა. არ ვიცი ამობენ რო ჯორიაო შეიძლება არც გააკეთონო. არ ვიცი ეს როგორი იქნება მაგრამ თვითონ ის ფაქტი რომ ამაზე ფიქრი ს}^{+\text{აღაც გაჩნდა და რაღაცა წრეებს ეს აკვეთ. ეს ეს ხო ფაქტურად ძალიან მაგარი 9 კლიტულში ჩაკეტვას ნიშნავს რა ვის რომ ჩვენ დანარჩენებმა რომ თუ არ ვცდები ეგ გაუკითხე 2026-ში იgekმება ხომ 26-ში რომ იgekმება 30-მდე იქნება აბსოლუტურად ჩაკეტილი და მე შეიძლება დაიწყოს ეს ასოთ ჩამოშლა. Ну, маг лигаზეアドレス laparakobden იყო laparaki და მე არ გამოვიდა. არ ვიცი ხე რამდენად გამოვა ეგ რეალურად, იმედია არ გამოვა და არც ამ ეგეთი რაღაცის გაკეთება შემიაძრეთ Titan Sportist-ის ძალიან ცივი იქნება. მე მაინტერეს რატო უჩდებათ თავში საერთოდ ესეთი აზრი? რა რა ინტერესიათ ის რომ უფრო ნაკლებად ხალხმა ითამაშა. აი მაგას ვერ გეტყვით, ალბათ რაღაც რაგბი ხო პროფესიონალური გახდა, ძალიან დიდი ხანი არ არის რაც რაგბი პროფესიონალური სპორტია. და ნუ რაღაცა წარმატებას უკვე ახედავდნენ ხა იაპონიაში ყველაზე წარმატებულ მსოფლიო ჩემპიონატს ჩატარდა. ა და એમ პატარა პროგრესს რომ ხედავენ, არ უნდა ეთყობა ამ პროგრესის დაკარგვა და არ უნდა რისკების მიღება, რამაც შეიძლება რომ ეს პროგრესი დააქვეითოს. რა რისკებს ხედავენ კონკრეტულად? მე არ ვიცი, იქ მაშინ ბილბომონთან და იქ რაგვის მამებთან უნდა დავილაპარაკოთ, მაგრამ ეთყობა რაღაცა, რაღაცა მიზეზი, იმათაც ექნება. თუ გამოიჭიროთ აქ მოიყვანე ყველა ფერში, პიროვნას დაგდებ. მაგრამ ძალიან იმაში რომ არ წავიდეთ, ესე იგი ჩვენ ახლა გვაქვს ესეთი რაღაცა. ეს არის გამოცდის ბილეთები. а ჩვენ գուաք սուլելուրի շեկիտխվիս նաձիլի და խսնით ასე, რომ וויնայդան սուլելուրի շեկիտխվա ადამიანმა და ժուրնալիստმაც და ყველგან შეიძლება შემთხვევის დასواس, შემთხვევებით რომ არ დასواس, სპეციալურად գուաք սուլելուրի շեկիտխվա, რომელიც ჩვენივე ይღባልთ უნდა მივანдоթ, ავარჩიოთ და მე répond. აი აბა ეს პროპაგანდის миниストრო მოიყო, რომ სიმღერას აგბზალავდი. საინტერესო ზოგადად მე ეგეთი აღწევების ნაغم દે კი ვარ. ხო. ალბათ რამეაი ძალიან აი наметанный вульгарный ро იყოს, შეიძლება ეგეთი რაღაცა აღწევო მეტი. გასაგები. ეს არ მიყვარს მე ზოგადად რაღაც ხელოვნებას და აბსოლუტურად მეხებიან და რაღაც შეცს შენს გვერდით მაგ მოსაზრებაში. აჰლა უკვე უნდა გადავიდეთ მეორე ხაზის სათამაშო ნიუანსებზე, რომელიც საინტერესოა. აი, ჯერ საიდან დაიწყოთ, იცი? ზოგადი აღწერიდან. წარმოვიდგინოთ, რომ მე ვარ რაგბის სრულიად უცოდინარი ადამიანი კარგახანია უკვე მიხსني რაგბი რა არის? ამიხსენი რაგბი რა არის და ახლა გეკითხები რომ შენ მეორე ხაზელი როხარ, აი შენ რა საკეთებ? მოკლედ როგორ აღმიწერ შენ საქმეს მოდანს? ორი სიტყვით რომ თქვა, აი ზუსტად ორი სიტყვით და ეს ახლა ნაკრებში უკვე დიდი ყურადღება ექცა ამას, შავი საქმე. აჰა. აი ეს horisqo არის რაც აღწევს მეორე ხაზელს. ხო. თუმცა ეხლა უკვე ნელ-ნელა ვხედავთ ძალიან აი მაროიტოჩის სტილის მეორე ხაზებს, რომელსაც შეუძლიათ მეორე და მესამე ხაზში თამაშობენ, ძალიან ათლეტურები არიან, თან შეუძლიათ აი რაღაცა აი ოფლოუდი ამოაგდონ, რაღაცა აი მაგალითად, რაღაც ისეთ გამოსაჩენინ გააკეთონ, ანუ ადრე უფრო იყო რომ მეორე ხაზი აი იმ არნახულ სამშაოს აკეთებს და ძალიან მშვენოვნ სამშაოს, ანუ იმ რაკებს ბოჭოებს, მოლში მუშაობას, შერკინებასში მიწოლას. და ნუ რა თქმა უნდა, აუტი, აუტი არის ერთ-ერთი მეორ ხაზების ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია და მიღება. ბევრი ხერხი ხო, ვინც რაკში არ არის იმდან ჩართული ვერ ხვდება რა ამხელა მნიშვნელობა აქვს კარგ მიღებას. დარტყმის. დარტყმის. საწყისი დარტყმის. საწყისი დარტყმის ხო. ვინც 20-ლანდზე ჩემპიონატს უყურა აი ძალიან კარგად ხდება, აი ბოლო ჩვენს თამაშებს, რამხელა ჩვენს თამაშებს, რამ ერთ матჩი რამდენჯერ ვერ მივიღეთ ბურთი და რამხელა პრობლემები შეგვეკნა, აგერ გააgzელე მიღებასთან დაკავშირებით. ა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფუნქცია ძირითადად ის ავტომატ ასავტომატ დვისტკას მეორე ხაზელები არის. ა ეს მოკლედ შავის აკმე ამ ყველაფერს მოიცავს. პლუს ამას მეორე ხაზელს მეური სირბილიც უწევს მოეთხოვება ეს უკვე ჩაულებრივად და უნდა იყოს აგრესიული და ფიზიკური ანუ უხეში უხეში კი და აი საუკეთესო მეორე ხაზელი მუდმივად გადიან აი წრილ ბილიკზე ვიწრობილიკზე აი უხეშესად და могуртква агрессивულ ლეგალურ агреסיულობასა და უბიძგინობას შორის ხო აი მან როგორ როგორ უნდა დაიцоა ეგ პრინციპში ხანდახან ვფიქრობ ხოლმე რომ ფლატ კარგი ადამიანები შეიძლება არ იყვნენ ისეთი агреსიულები არიან მოედაზე სულ რაგაცის ლაფუჭებას რო ცდები ნუ ხანეთ არ გამონუ ხანარე და არ გამოდის ახლა როლი რაც არის იქ რაკის გადაყრას თავიდან შევარდე ბოჭვაში თიგივე بوطის აღება რაც არ უნდა იყოს მოლის გაჭერება აბა თუ არ შეواردე აგრესულ მოს ვერ გაჭერებ დისციპლინას რაც შეეხება ეხა ბევრი პრობლემა შეიძლება წარმოიქმნოს כי რომ მეორე ხაზები არიან მაღლე მაღლე ანუ ძალიან ბევრი უნდა იმუშაოს მეორე ხაზებმა თავის ბოჭვის ტექნიკაზე რომ მაღალი ბოჭები არ მოვიudet ა მარგალდა დეხა აი ჩემი აზრით უკვე ისეთი მეორე ხაზელი და ძალიან მაგარი მეორე ხაზელია, მაგრამ ცოტა უდისციპლინობაში გადადის არის ლავანინი როარი, არგენტინის და ამაზე მაგარი მაგარი მეორე ხაზელია, თუმცა აი ეხა ისე იმდენი უაზრო ყვითელი და ცითელ ბარათი აქვს აღებული რომ აი მანდ უკვე გუნდმა შეიძლება შეხედოს რომ აი ღირს თუ არა მოთამაშე რისკის გაკეთება და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან მაგარი და აი უხეში და აი ზუსტად იგივე ტიპური მეურехаზელია. მაგრამ თვითონ მეურехаზლებშიც არის სხვადასხვა სტილის მონათამაშეები. ხო, აი ეგეც შემჩნეული. მაგალითად არის არიან მეურехаზები რომლებსაც არიან ძიმები, აი საფრანგეთში უყართ განსაკუთრებით აი ეგრე დაყופה 4-5 შორის. ანუ 5 ნომერი არის უფრო ძიმე მონათამაშე რომელიც მოლებს ანგრევს, მოლებს კარგად გას შეტევაში, შერკინებაში აწובה მარჯვანა ხარეს მაგრად ფურთი მეა კარგად, მაგრამ შეიძლება ბევრი ვერ ირბინოს აუტში, არახტეს. აა შეიძლება ბევრი მუშაობა, იმდენი მუშაობა აღარ მოუწიოს მოედანზე, ანუ იმდენი რაკი არ გადაყაროს, იმდენი ბოჭო არ გააკეთოს. აი საფრენეთში ეგეთი და აი ეგეთი დაყופה უყართ. 4 ნომერი არის უფრო აი აუტის, მაკონტროლებელი აუტში, ვინც ხტება, ბევრი რაკში ვინც დარბის, ბევრი ან მოედნის დიდ ნაწილს ვინც ფარაოს, ბერბოჭას რო ბაკეთებს. და ასე შემდეგ. ა ინგლისშიაი უფრო მაინც ბალანსირებულია ანუ ორივე მეორე ხაზელი მაინც უფრო საერთოროლს ასრულებს ორივე აუთში ხტება ორივე შერკინებაში აწევა მოლში ორივე შედის კარგად დაცვაში და ასე შემდეგ აი კლასიკურია ახლა გამახსენდა საფრანგეთის ნაკრებს რომ 20 წლამდე ნაკრებს რომ ყავდა ტუილანი ეგეთი არის ეს ტიპიური ხუთი ეგარი ტიპიური ხუთი ნამარე 1-8 აუთი არ ხტება ბევრახს არ გადაყრის ხო ბევრახს არ გადაყრის ბევრს არ გაიქცევა მაგრამ რასაც так этос, макраакет. магистрис, э, э, как сказать, эметебат, რომ ეს ადგილი მისთვის გაიმეტონდა და მითამაშოს, მიუხვდაოდ იმისი რომ შეიძლება ისეთი ესე თქო, მარგიგმედების კოეფიციენტი სხვა საქმეში არ კონდეს, ხო? ესე ძალიან საინტერესო. იქით სამხედრიცკენ ცოტა სხვანაირად. სამხედრიცკენ უფრო ათ რატომ? რომ સ્킬ებიცაა აქთ, თითქოს კი, კი, ეგ არის. ათლეტურები აი რომ შევხედოთ ახლა. აი აუსტრალიას ერთი პერიოდი ويل скеლტონი ყავდა. ეგ უფრო ტიპიური ხუთი ნომერი იყო. ხო, скеლ скеლტონი თან კაი მოთამაშია, ეხლაც. ნუ რაღაც პერიოდი ზონის პრობლემა მქონდა, მაგრამ ეხლა ხომ ხედავთ რა მაგარი თამაშია. რა შემა ჩააყენა კალაპოჩი, კი? აი ერთი скеლტონი მაგსენება, აი ეგეთი ტიპიური ხუთი ნომერი. დანარჩენი ხე ზელანდიაშიც სუ რეტალიკი, უაითლოკი, ორივე ძალიან атლეტური და მოძრაوي ორე ხაზები არიან სამხრეთ სამხრეთ აფრიკაში აი ედზე აი ედზებეტი რაღაცა ბაი ბალანსირებული მოთამაშე თან ჰიბრიდული ვარიანტია ესე იგი თან მაგარი ძლიერია ჯანზეა ასევე აუჩი ხდება ტექნიკაც აქვს აგრესიულია кайბუჯოსაკეთებს ნუ და ამ ყოლაფ რამდენი ხალხი დავასახელეთ შენთვის სამაგალითო ვინარი მეორე ხაზები მე მაინც ა ბროდი რეტალიკი მიყარდა олთს როგორც მომთამაში და მახსოვს კიდეც სუ თავიდან აი უბრალოდ დამატებული რო ვიყავი ეროვნულ ნაკრებში ანუ რომ რაღაც გამოצდილება მიმეღო მაგდროს კი მილტონამ მითხრა რომ აი ბროდი რეტალიკის თამაში დააგვირდიო და რასაც ეგაკეთებს ვარ ის რომ ყველა თამაშეო აუცილებლად წილობს რომ კონდესო ორმაგი ციფრიო, ანუ 900-დან 10-11-12, ბოჭვაშიცო და რაკშიცო. აჰა. ხო, აი მაგასო დააკვირდიო კარგათო. როდი რეტალიკი მე ერთადერთი მაგსენდება, შეიძლება ადრე იყოს, მაგრამ ვერ ვიხსენებ. ერთადერთი მეორე ხაზელია, ვინ სოფლიოსა უკეთს მოთამაშის ტიტული მოიპოვა. რა იქნება წინ მართალია ზუსტად ცელს შანსი არის ვერ გავიხსენებ პირიარც დავძაბავ კონებას მაგრამ ეს არის ეს ერთი კაცი მაგხსენდება ვინც ეს მოახერხა მეორე ხაზელებიდან რა იგი რა მაინტერესებს აი მოლში როგორც ვიცი ძირითადად მეორე ხაზელებს ევალებად შვიდან გასვლა და ან ზემოდან ნუ სიმაღლის გამო ზემოდან დაბლოკვა და აი молчи ცოტა ერთი ორი სიტყვა რომ მითხრა молში მეორე ხაზელის მუშაობასთან დაკავშირებით. აა ნუ მანდ გააჩნია თვითონ გუნდის სისტემას, ანუ ყველა გუნდს თავისი სისტემა აქვს და რასაც ịtუენ ეგრე უნდა გაKITE. შეიძლება გუნდს ზოგი მაგუნმა თქოს რომ აი არანაირი გადასვლა არ მინდა, უბრალოდ მინდა რომ ყველა მოიხაროს და მაგрад დავარტყოთ. შეიძლება სხვადასხვა პოზიციებზე სხვადასხვა რაღაცა მოითხოვან, ესე იგი წინ თუ ააგდებენ სიტუაციუ თქვათ, შეიძლება აა მხოლოდ მაგთხოვოს რომ აი რაღაცა გაჭრისან ტრიალის ვარიანტი გააკეთოს, შეიძლება განტოა აღდეს ჩახცევა ქთოვოს ანუ მაგზონემსაც აქვს მნიშვნელობა. თუ წვრელი ეუბნება ყავს მეორე ხაზელი რომელიც იცით რა კარგად მოustum შეიძლება უთხრას რომ აი შენ გადაцვიტე, თუ შენ ხედავ რომ გაქვს შესაძლებლობა რომ ზევიდან გადახვიდე და იკბურტი გამიჭედო ან მაქსიმალური რაღაც ქაოსი შექმნა. მაგ შემთხვევაში კი არიან აი მაგალითად ვარიან ახა მოთამაშები მეორე ხაზელები ვისაც შეიძლება აი მარტო რაღაც აი როლი უთხრან მოლში რო აი ეს როლი mtrlდება შენგან და აი მარტო მაგის ხარჯეც კი შეიძლება რომ მათამაშონ تماشები. შენთვის ეგ ეგ საქმე, ჩემთვის მე ძირითადად აი ხო არიან ახლა ჩემზე ბევრად მაღალი მეორე ხაზელებიც. მე პირადად უფრო მირჩევნია რომ უბრალოდ მოვიხაროთ და კარგად დავარტყა, კარგად. ზოგი არის وينც მაგარ კომფორტ კომფორტულად არის, როდესაც აი ეგრე გადასვლებს ან გაჭრებს აკეთებს. გავიგე, საინტერესოა ძალიან იმ იმ აი ეს დეტალების მოსმენა, ჩემთვის მართლა ძალიან საინტერესოა რომ როგორ როგორ ხდება ამ მოლში გადანაწილება როლების, სიტუაციური როარი და ესეთი რაღაცები მართლაც ძალიან ძირფასია. შენ ახლა აღმოჩნდი შავლომში. Вот и Шавломში тамошის плюсах ზე და минусах ზე ვიলাপარაკოთ. э в роли схеме шавломи шавиломи плюсები ის არის რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პლუსი ის არის თლიანად სანაკრებო სისტემანაც არის ეგ არის გათმოტანილი шаვლომი რაც ძალიან ანუ ძალიან დიდი პროფესიონალიზმია მაგ ხრი რათქmauна მეორე პლუსი ის არის რომ შენ ქვეყანაში ხარ ეგ ეგ ძალიან ფაქტუალად ახლა შაულომში რომ თამაშობ საქართველოს სტარადგენი იმიტომ რომ სხვა ეგეთი ფრენჩაიზა ამ ანას არ ყავს რაგბში ა ეგ არის მეორე პლუსი და მე სამე პლუსი ის არის რომ ნაკრების მოთამაშეები ვინც არიან მთელი წელი ერთად არიან ანუ პატარა დეტალები ერთმანეთზეიციან იქ სამშენებლო შტაბი ერთი და იგივეა და ეს ურთიერთობები და ეს აი გუნდური, რა ვი შეთავზება ძალიან მაგალдонеზია რაც შემდეგ ნაკრებს ეხმარება. ა მინუსები ის არის რომ ჩემი აზრით ბოლდრაგის შავლომც არ აძლევს ა имис ан თავისი პოტენციალის გამოხატვის შესაძლებლობას არა აქვს. აი, ეხლა არის. ორი წლის წინ არის. ორი წლის წინ არის. აა და თავიდან რომ შეიქვნა ხა იქ რაღაც ნუ კოვიდი რაღაც ძალიან არეულ პერიოდში იყო. აა ეს ჩემპიონატი, суперტასი, რაც ჩამოყალიბდა, აი არისო, ჩემპიონატი, მაგრამ შავლომ შეეძლო უფრო მაღალ დონეზეც თამაში. აა შავლომი ჭირდებოდა უფრო მაღალ დონეზე თამაში, ესე ვთქვა. და კიდევ პრობლემა ის არის რომ ჩემი აზრით არასაკმარისი ან ბრაუდენობა თვითონ تماشების არ არის საკმარისი эм, радган, რომ დავითვალოთ რამდენი თამაში გამოდიოდა რეალურად. შავლომს ხო? ესე იგი, სამი თამაში, ესე იგი, 6 თამაშ ჯგუფურზე, ჯგუფურებთან ზე და ორი плей-оффში და შემდეგ სამხრეთ აფრიკაში 5 თამაში. ესე იგი, რამდენი ხო, აი ტიტრებს რაც რომ თავი დავანებოთ, ის ფაქტი რომ რეგულარული სეზონი არის ხო, მე მგონი აი ეგ არის მთავარი რა, რომ რაღაცაში რეგულარულად არ არის. შემდეგ სხვა სხვა ჩემპიონატებში თამაშობ ანუ супертасиთან ეხა ირობო ლიდერები იყავთ, კი რთული თამაშები მქონდა, მაგაზელა საუბარი არ არის, მაგრამ ჩვენ მოვიგეთ, 2 წელიწადზე ზედიზედ ვიგებთ მაგ ჩემპიონატს. სამხრეთ აფრიკაშიც რო წავედით, იყვნენ რაღაც გუნდები, ვინც კაი დონეზე თამაშობდნენ, მაგრამ რაღაც გუნდები ვერ თამაშობდნენ კაი დონეზე. და ეხლა იქ ესე უცხო ქვეყანაში 5-6 კვირა წასულა, რთულიაquela მონტამაშისთვის იქ ეხლა პირადად მე არა, მაგრამ ბიჭებს ოჯახები ყავდა დატოვებული. და ნუ რა თქმა უნდა, ეს მონატრების ფაქტორია სხვა ქვეყანაში. შეყოფნის ფაქტორი მაინც მოქმედებს. ლაშა, ეგ იყო, ეხლა რა შეიძლება თქვი, ეს არის გუნდური მინუსი, ასე ვთქვათ, რა? მაგრამ აი მოდი ინდივიდუალურზე ვილაპარაკოთ. მოთამაშე რომელიც მუდმივად ერთ გუნდშია. უყურე, ფაქტობრივად ერთი გუნდი გამოდის შავილომიდან ნაკრები. ცოტა ხომ არის აშკIROებად, რომ შეიძლება ყველა მარა მაგრამ ვიღაცამ განვითარება გააჩეროს, იმიტომ რომ იმას სჭირდებადეს უფრო ფართო შეცვლა გარემოსი, ახალი გაგება. მე ამ გუნჩი სულ ხო, ამაზე მეერე ვილაპარაკოთ. აი ამაზე მიipasuli და ეგ ალბათ ინდივიდუალურია. ა მე ესე ვიტყოდი, ა ეხლა განვითარებას თუ შენ შავლომშიდან აკრებს, თამაში ფ რეგულარულად განვითარებას აუცილებლად ნახავს მოთამაშე. აა თუმცა ეხლა შაულომს აი მაგ מחრი პრობლემა არ ქონია, რომ ეხლა ახალი რაღაც გამოჩენილიყო, იმიტომ რომ სუპერტასი თამაშეს, სამხრეთ აფრიკაში ვიყავით, წელს უკვე წავიდნენ სამხრეთ ამერიკაში. გუნში რო ხანდახან უბრალოდ გარემოს შეცო, ხანდახან ადამიანებს ახლიდან მიდიან, იმისთვის რომ მაგალითად ეხლა მაგალითად აი შაულომის პირველ წელს, მაშინ ჯერ კიდევ კოვიდი რო იყო. ფაქტობრივად მთელი წელი მოთამაშებს გვიწევდა შევარდნა ინსფასაზე დარჩენა. აი თუ მაგას გულისხმობთ გარემოს სულაში ეგ კი აუცილებლად იმიტომ რომ პირადად მე ეგ ძალიან გამიჭირდა იმიტომ რომ 1 წელი 1 და იგივე ადგილას ვიყავი ეხლა ეხლა გადავიტანოთ ეგ რომ 4 წელი ფაქტიურად შეواردენია რა ხო ხდებოდა ამდენი წელი ხარ ერთსა და იგივე გარემოში კი ბატონო სახში მიდიხარ შეიძლება შეواردენზე კი არხა მაგრამ შეواردენად იქცა შენთვის მთელი ეს გარემო ხო მაგრამ ეგ იგივეა ვიღაცა შეიძლება რამდენი მოთამაშია რომელსაც ერთ კლუბში თამაშობს ძალიან დიდი ხანი და რაღაც პრობლემარა აქვს. ანუ ალბათ ეგეც ინდივიდუალურია, ზოგ მოთამაშეს უყარს რომ ბევრ სხვადასხვა ქვეყანაში ითამაშოს რაღაცა ახალი ნახო და ახალი სტილის ანუ რაღაც რაგბის ახალი სტილი შეიიგრძნოს სხვა კულტურაში, ცხოვрос, ახალი გუნდლები ყავდეს, მაგრამ ზოგს მოწონს ის თავისი კომფორტი როცა არის ადგილას, სადაც დიდი ხანია გატარებულ ა მე აი თხובה მაინც გარემოს შეცვლა მაინც უფრო მომწონს. ოქეი. ა მაგრამ ალბათ აი ძალიან გამამეტებელი არაა, ეხა მაგალითად ყოველ ორ წელიწადში ერთხელ როგორი შევიცვალა უკვე ეგზედ მეტი იქნება ნამდვილად. და სადისურებდი თამაში? შენთვის სადი იქნება, რომელი ჩემპიონატი იქნება და საინტერესო? მოკლედ საფრანგეთში варе ხდა საპრანგეთში დარჩინ ჩემიაზლი ჩემი რაგბის კარიერისთვის იქნებ კარგი თუნცა აი იდეალური ვარიანტი რო იყოს ისევ ინგლისში დავბრუნდებოდი მაინც ხო აი იდეალ აი ინგლისშია ყველაფერი რო დაλαგდეს რომ ყאי სიტუაცია იყოს მაინც ალბათ ინგლისის გემ რამე ფავორიტი გუნდი ხო არის ფავორიტი გუნდი ინგლისში მე ყოველთვის მეყარდა ნორთჰემტონ სეინსი მეყარდა ამ ესე კონკრეტული მიზეზი არ მაქვს უბრალოდ თაი თითონ გუნდის იმიჯი და აი ماشინდელი რაღაც ფორმები მომწონდა ძალიან მძვანე მუქი მწვანე ჩემს აყვარებულ პერიოდად მუქი მწვანე შავში და უფრო რაღაცა ძალიან მომწონდა ამ გუნდის სტილი და შეკმარისი არგუმენტია იმისთვის რომ ბავშმა თუ მოზარდმა თუ შეიძლება იყაროს გუნდი მეც ეგრე შემიყვარდა უამრავი გუნდი ახლა მინდა როგორც ეკითხო როგორც არა როგორც მოתამაშეს არამედ როგორც უნდაც ადამიანს რომელმაც სპორტის მენეჯმენტი ისწავლა, როგორც ადამიანს რომელიც აზროვნებს, რომელიც ფიქრობს რაღაცაზე. ეს სრულიად აი თეორიული ის არის. შავლომში აა უნდა იყვნენ თუ არა უცხოელი ლეგიონერები. ეს ხომ ნაკრებ კი არის ნაკრების بِრთვი, მაგრამ გადახალისების მიზნით, ეს მე არ მე არ ვიცი, ჩემთვისაც ვარკვე ვარ თუ არა მოხვრეთო წინააღმდეგ. მაგრამ რამ რამდენიმე ადამიანი საერთი მინდა მოვისმინო. ალბათ გაჩნია მიზანი რა აქვს? ანუ შავი ლომი მაგალითად რომ იყოს ცალკე კლუბი, აჰა, რომელსაც თავისი ბიზნეს გეგმები აქვს და რაღაცა მოקבა უნდა ნახოს. მაგ შემთხვევაში ვიტყოდი რომ კი, იმიტომ რომ მაგან შეიძლება გამოიწოს რომ შავლომ შეუលია თეორიულად და ეს თეორიულად არის. ეგ ღირცა მაგარ ლეგიონებს დაიმატებს, უფრო მეტი თამაში მოიგოს და უფრო მეტ წარმატებას მიაღწიოს. მაგრამ შაული ლომი დღეს არის იმისთვის, რომ დაკრები, ანუ ეს მოთამაშები შაულომში მოხვდებიან, შემდეგ ნაკრებში, ანუ განვითარდნენ და ნაკრებში ითამაშონ. ეგ არის შაულომის მიზანი. და მაგმიზანც უცხოელი ლეგიონერების დამატება არშე ანუ არშეესაბამება იმით რომ ჯერ მინიმუმ უნდა ითამაშოს შაულომბა და ხო შეიძლება იქ გამოადგეს რომ თლიანად სისტემა უკვე მაგრამ მაშინ ქართველი ქართული მოთამაშე აიყვანეთ და ის განავითარე რომ თუ რამეა და იმან თავისი პოტენციალი გამოიყენა შემდეგ ნაკრებში ვფიქრობ რომ არის საჭირო დიდ ლიგის თვალ. აი, ესე უბრუნდება მიზანი, ხო, მიზანი არის მნიშვნელოვანი. ამ იმ ბიზნესთვის, რასაც დღეს, რითვისაც შეიძლება შავილომი დღეს, მაგისტვის ალბათ არ არის საჭირო, მაგრამ თუ ეს მიზანი შეიცვლება და თალკე კლუბი იქნება და უკვე რაღაცა ამბიცია ექნებათ, რომ აი ჩელენჯი კი არა, გვიnda უფრო დიდი ლიგაში და ასე თუ ისე, მაგ შემთხვევაში შეიძლება განხილო. ორი სიტყვით, თვათ, 20-მდე ნაკრებშიც, იმიტომ რომ შენ ამ გუნდის წევრი იყავი, იცი, რას ნიშნავს ეს, იცი რა რა შრომა აქვს ბიჭებს გავლელი იმისთვის, რომ აი შედეგია ჩვენებინათ, რაცა ჩვენ ეს სოფლიო ჩემპიონატზე. როგორ უқуრებ აი მე მგონი მე ვფიქრობ და მე მგონი არ არ შედეგიც აჩვენებს და შენც არ იქნები ძინაამდე რომ თქვენ თაობაზე ცოტა წინ წავიდეთ ცოტა რა ჩემი აზრით ძალიან დიდი ნაბიჯი გადადგას თამაში თაც sitko smu akhithes raga detalebis didi nabijji gadadges ekha chuan taoba igo khuti zlisin khonda chuan chuan em sopler chempionati da bunebriwia ro dgres dgres obit ekha didi progressi eknemelodat am bijeps da 20 zlamden sakartulos 20 zlamden akreps chempionat ekha ras tkuit ro patara nabijji ara zalian didi nabijji gadaidga itimorom ai ubralt gushin ughurabdi argentidan samkhret aprikis tamash da ai ra imdenat ცოტა დაგვაკლდა. ახევარ ფინალში გასვლამდე რომ აი ეს ικნებოდა ჩვენ დროს ახლა ვიღაცას როეთქვა ახევარ ფინალში რეალური შანსი ექნებოდა, ნუ ეს წარმოუდგენელი იყო, მაგრამ დღეს როგორც შანს ეს რეალობა. ხო და ნამდუ ნუ ის სამწვნო შტაბი, ვინც მუშაობდა ამ დღეის განმავლობაში თვითონაც განვიثارდა ა მოتماشეების მე მგონია მოتماشეების რაოდენობა ამაც მოიმატა ბევრი უკვე ხ ჩვენ დროს მე რო ბავშვობაში ვთამაშობდი ალიგათ ბელიგათ სხვა იყო ეხლა თვითონ ამში და ჩემპიონატის დონემაც ასე თუ ისე აიწია მოتماشეების დონემ აიწია და ამ ყველაფერმა გამოიწვია ის რომ დღეს აი ესეთ რაღაცას ვაპარკობთ რომ რატომ ვერ გავიდა ვერ გავიდა რატომ ვერ გავიდა ნახევარ ფინალში ხო არა და სავსებით რეალური იყო რომ სამხრეთ აფრიკასთანაც შეგვეძლო იმ ერთი გული საერთება სულ ერთი გული და ჩემIAS-ით მოგებაც შეგვეძლო და ნუ არგენტინასთან და იტალიასთანაც გააკეთეს ბიჭებმა ეგ ხომ საერთოდ ძალიან მაგარი იყო და ბოლოს ეროვნული ნაკრები ტრადიციულად სოფიო თასეულ აპარაკობთ თუ ამბობთ პირადად راست მომევი ლენ როგორი ხედავ ამ ჩემპიონატს რა არის შენტვის პირადად შენტვის ეს ჩემპიონატი რა იქნება და გუნდისთვის აა ну წინასწარ რაღაცაა დიდი პროგნოზების გაკეთება ზოგადად არ მიყვარს მაგრამ პირადად ჩემთვის ეს იქნება თუ ჯერ وينს წავა იქ წინასწარ ისევ არ ამენ არ ლაპარაკობს აა პირადად ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი რადგან ყველა მორაგბეს ალბათ სურს რომ სოფლიო ჩემპიონატზე ითამაშოს ანუ აი ики албату ам спорটিস არის ეგ და ძალიან ცოტას ეძლევა შანსი რომ რეალურად იქ მოხდეს და ეს ძალიან ვინცხდება ძალიან დაсаფასებელია ეს ყველაფერი და უნდა დააფასოს სპორტმენoa და გამოიყენოს ეს შანსი албат დიდი შანსი აი ამ ესეც ვიტყოდი და გუნდის პრიват შეეხება ხა უკვე 20 ტონა საერთ ეროვნული ნაკრების ауვიდა მემგონი იმ დონეზე რომ რაღაცა უფრო მეტი ამბიცია შეგვილია მქონდეს. ეხლა ჩვენ მქონდა საუბარი უკვე ამ თემაზე თავიდან რომ შევედით შეკრებაზე ჩვენი მიზნები რა იყო. ა რა თქმა უნდა ითქვა რომ მინიმუმი და მე ამბობ რომ მინიმუმი არის რომ ორი თამაში უნდა მოვიგოთ, მაგრამ ჩვენ შეკრებაზე ვთქვით რომ ჩვენ გვინდა რომ ყველა გუნდს დაუмизნოთ. ყველა გუნდთან უნდა გავიდეთ მოსაგებად და უკვე აი ადრე თუ უბრალოდ ვამბობდით რომ აი მოსაგებად გავდივართ, იმით რომ წასაგებად რაგვისთან ამშтуინ გადები. ეხლა უკვე და მაგრამ ნუ გული სიხმეში მაინც ფიქრო პრო პრო აი როგორ უნდა მოუგო ეხლა მე ზელანდიას, მარა ეხლა უკვე ძალიან რეალურად ვფიქრობთ ამ ყველაფერზე რომ ჩვენ შეგვიძლია და გვაქვს ამის პოტენციალი რომ აი ეს გუნდები დაამარცხოთ და გამოჩნდეთ აგერ იტალიის თამაშით, აგერ უელსის თამაშით. უელსს ძიმეთა აქ საკმე აკდება და აკდება ყოველквиრა ლიდერები. ნუ ვიღაცას იპოვიან აუცირებლად, ეხა მაგის პრობლემა არ იქნება, მაგრამ შეიძლება ეს პირიქით ჩვენს ყალბი სიტუაციაში რაღაც დაასწარ. შეიძლება, მაგრამ ჩემი აზრით მაგაზე ჰო, არა, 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 ესე აღარ არის. უელსი ხა ძალიან დიდი ზარაგო ტრადიციების ქვეყანა და ალბათ იმათ პრობლემები ხა იქ რა ხდება, როგორია მეკი წავიკითხე რაღაცები, არა, ჩვენთვის მაგას პრობლემები კი არ მოკარგავენ მოთამაშეებს ტრავმის გამო ყოველквиრეულად არა. ჩვენთვის ეს არაფერს არცulis რეალურად და ჩვენ უბრალოდ უნდა დავრჩეთ ჩვენ გზაზე, ჩვენ უნდა მივხედოთ, რაც შეგვიძლია ჩვენ გავაკონტროლოთ და ჩვენ თავები განვავითაროთ. და სხვა დანერჩენი იქ ვინ შეგხვდება შეიძლება პირიქით ხა ისეთი დრო გამოიარა უელსმა რომ პირიქით ორ მაგის შემართებიდან ზე უფრო მobilizebulebი იქნება და დასუსტებული კი არა უფრო ძლიერი გუნდი გამოვიდეს არ არის არაფერი გამორიცხული მაგითომ მე მგონი სხვა გუნდებს ზე ფიქს დიდი ჩვენთვის ხა დიდი აზრი არა აქვს ჩვენ ჩვენ თავზე უნდა ვიფიქრო ჩვენ თავები უნდა განავითაროთ და ამას მე მგონი ჩემს აღwrit ეს მოიტანც შედეგს. შედეგს გისურებ და ამ შედეგის მიღწევაში სიამონების მიღებას პროცესში. აი ამითი შემიძლია დავამთავრო ხოლმე ჩვენი საუბარი რომ ძალიან სასიამონო იყო ის რომ შენ აემან ანალიზში ესე საინტერესო შემოხვედი და ეს ესეთი საინტერესო ვერსიები შემოგთავაზე შენი ხედვის. მეკით ჩემ თავად გისურებ იმას რომ შედეგი მოვიდეს сасямонопроцестан ერთად. ჩემთვის, როგორც გულშემატკივრისთვის, როგორც ჟურნალისტისთვის, მთავარი ეს არის, რომ შედეგი არ იყოს მშრალი, შედეგი იყოს პროცესთან, საсяმონო პროცესთან ერთად. თუ ამას მოახერხებ, რა ვიცი, შევეცდები, რომ პირველ რიგში დავდგე და იქიდან დაგიკრა. თუ არადა, ნუ მე სამე მეოთხედან მაინც როგორც მოახერხებ რა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. და შეжайანი საქართველოს ნაკრების მეორე ხაზელი იყო ჯენტლმენების თამაშის სტუმარი, სტუმარი კი არა, ისეთ საინტერესო რაღაცები თქო, რომ მე ვფიქრობ, რომ ადგილიც გაუცვალო. და 1-2 გადაცემის წაყვანი საშვალებად მივწევ ინვესტიციაში გავითენ და ისე რომ აი. დიდი მადლობა, მეგობრებო, რომ გვიყურეთ, იმედია, ისიამოვნეთ, მე ნამდვილად ვისიამოვნე ამ საუბრით, შეხვდებით მომავალ ხუჭაპს, კარგი.